ზაფხული გვეახლოვდება და შესაბამისად ქართველი მელომანები ლეგენდარულ ვარსკვლავებს ელოდებიან. Ბლექსი არენა და ანაკლია კი მელომანებისთვის ერთ-ერთი საყვარელი ადგილი გახდა. სწორედ მუსიკალური სეზონის შესახებ ისაუბრა ანიკავლელიშვილმა ჩვენი კამერების წინ, რომელიც ბლექსი არენას დირექტორია და ასევე მას და მის გუნდს ანაკლიაში მუსიკალური ღონისძიებების მენეჯმენტიც ევალება. Გასული წელი ბლექსი არენასთვის საკმაოდ დატვირთული იყო. უცხოელი ვარსკვლავებიც სამშობლოში პოზიტივით დატვირთულები ბრუნდებოდნენ. განსაკუთრებული გახდათ 20 მაისს. სეზონის გახსნაზე ჩატარებული ლეგენდარული როკ ჯგუფის Aerosmith-ის კონცერტი, რომლის მენეჯმენტმაც საქართველოს დატოვების შემდეგ Plexi Arenas შესანიშნავ კოლექტივს მადლობა გადაუხადა მაღალი პროფესიონალიზმისთვის. თავად არენის შესაძლებლობებით კი ძალიან მოიხიბლა. აქვე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ Plexi Arenas გასაოცარი უწოდეს და შავი ზღვის ბრილიანტად მოიხსენიეს. Plexi Arenasთვის ეს ისტორია, რომელიც ეხლა ხანს იწერება, ამ ისტორიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამ მენეჯერების შეფასებები. Ადამიანების, რომლებიც ფაქტობრივად მსოფლიოს შოუ-ბიზნესს მართავენ და მათი გავლენა ძალიან ბევრ არტისტზე და მათ მენეჯერზე ნამდვილად იგრძნობა. მე ვფიქრობ, რომ ყოველწლიურად საქართველოში კიდევ უფრო საინტერესო კიდევ უფრო მრავალფეროვანი პროექტები ჩამოვა, იქიდან გამომდინარე, რომ Plexi Arena უკვე ძალიან კარგი იმიჯით სარგებლობს უცხო ვარსკვლავებს შორის. და ხას გაუსმევ და გავიხსენებ Aerosmith-ის მენეჯმენტის აღფრთოვანებას, რომლებმაც არაერთ გზის აღნიშნეს, რომ ასეთი ტიპის არენა, რომ ევროპის სხვა ქვეყნებსაც ჰქონდეს, არტისტებიც, მენეჯერებიც და თავადის ქვეყნებიც ძალიან ბედნიერები იქნებოდნენ. ჩვენ გვყავს ორი ძირითადი, ასე ვთქვათ, მაყურებელი. ეს არის ის ხალხი, რომლებიც ჩვენთან მოდიან სხვადასხვა პროექტებზე და ჩვენ ძალიან მოწოდებულები ვართ, რომ მათი შეფასება იყოს უმაღლესი და მეორეს მხრივ ეს არის არტისტის ჯგუფი, რომელსაც ვემუშავებით და ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია კონცერტის შემდეგ რა განწყობას წაიღებენ ჩვენგან. Plexi Arena გარდა უცხოელი შემსრულებლებისა დიდ ყურადღებას აქცევს ქართულ შოუ-ბიზნესაც. გარდა ამისა, ანიკავლელიშვილი ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, რომ არ არსებობს კონკრეტული საზომი, რომლითაც შეიძლება გაიზომოს თუ როგორია არტისტი. მისი აზრით, მხოლოდ მათი ჯილდოებით შეგვიძლია ვისაუბროთ კონკრეტულ შემსრულებელზე. მათ კი ორი მნიშვნელოვანი შეფასებელი ჰყავს: მაყურებელი და არტისტები, ვინც საქართველოს სტუმრობენ. ასე ვთქვათ, არტისტებსა და პროექტებს ხშირად უპირატესობას რასაკურველია ვანიჭებთ ლეგენდა ქცეულ პროექტებსა და შემსრულებლებს და ვფიქრობთ, რომ ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია მთლიანად ქვეყნისთვის. Check in Georgia-მ ძალიან დიდი საქმე გააკეთა ამ მიმართულებით, როგორც ტურიზმის კუთხით, ასევე ქვეყანაში კულტურული ცხოვრებისთვისაც ვფიქრობ, ძალიან საინტერესო ნაბიჯები გადაიდგა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ქვეყანაში ბევრი საინტერესო რაღაც ჯერ კიდევ მოხდება და ეს მხოლოდ დასაწყისია, როგორც Plexi Arenasთვის, ასევე Check in Georgia-სთვის და ვფიქრობ, რომ 3 წლის ფონზე ის შედეგები, რომელიც მივიღეთ, ის არტისტები, რომელიც საქართველოში მოვიწვიეთ და საქართველო კიდევ ერთხელ რო გაჩნდა ამ კულტურულ რუკაზე, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იყო. ჩვენი ქვეყნისთვის როგორც უკვე გითხარით, წარმატებული საქმიანობის შემდეგ Plexi Arena-ზე ანიკავლელიშვილი და მისი გუნდი წელს ანაკლიაში მუსიკალურ ღონისძიებებს დაგეგმავენ. შეიძლება ითქვას, რომ ანაკლია ჩვენში ელექტრონული ფესტივალის ასოციაციას იწვევს. ამიტომაც წინა წლების მსგავსად ანაკლია ელექტრონულ მუსიკას უმასპინძლებს. გარდა ამისა, ანი ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, რომ დიდი ყურადღება მიექცევა მოსახლეობას, რომელიც ყოველწლიურად ცდილობს მოერგოს ახალ სტანდარტებს და მათი მომსახურება იყოს მისაღები ტურისტებისთვის. ძალიან საინტერესო შემოთავაზება იყო, როდესაც ანაკლიაზე მივიღეთ შემოთავაზება. ეს თავის მხრივ ნიშნავდა, რომ კმაყოფილია ხალხი ჩვენი მუშაობით და ითვლება, რომ Plexi Arena-ს ნამდვილად ყავს პროფესიონალი გუნდი. Check in Georgia-სთვის ზოგადად სამეგრელო ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონია. ანაკლია იცით გეოგრაფიულად რამდენად საინტერესოდ მდებარეობს. მე აღფრთოვანებული ვარ, წელს პირველად ვესტუმრე ამ კურორტს და მართლა საოცარი გაოცებული დავბრუნდი ამ კურორტიდან. ის არის არაჩვეულებრივი ულამაზესი ზღვის სანაპირო, სადაც მუდმივად კარგი ამინდია. სწორედ აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ამ კურორტს უდიდესი პოტენციალია განვითარდეს და მიიზიდოს ტურისტები. ვფიქრობ, რომ პოზიციონირება ანაკლის უკვე მოხდა ელექტრონული მუსიკის მიმართულებით და სწორედ ამიტომ ჩვენ ვიფიქრეთ რომ ისევ ამ მიმართულებით გაგვეგრძელებინა მუშაობა. Წელს ანაკლიაში იგეგმება ელექტრონული მუსიკის საღამოების სეტი. ასე შემიძლია დავარქვა არა კონკრეტულად ფესტივალი, რომელიც რამდენიმე კვირას გაგრძელდება. Მნიშვნელოვანი იყო ის რომ ჩვენთან ამ გუნდში შემოსულიყვნენ ისეთი ადამიანები, ვინც საქართველოში ნამდვილად ითვლებიან ელექტრონული მუსიკის მიმართულებით ექსპერტებად და საუკეთესო შემსრულებლებად ამ დარგში. აქედან გამომდინარე მე მიხარია რომ ჩვენს გვერდზე ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი შემოიკრიბა. მათი საშუალებით ჩვენ ვფიქრობთ რომ საინტერესო კონცეფციას შეუქმნით წელს აი ამ საღამოების სეტს და ძალიან საინტერესო არტისტები ასე ვთქვათ დაკონტრაქტდებიან. Anis თქმით, იმდენი DJ-ი ესტუმრება საქართველოს რომ შესაძლოა სათვალავიც აგვერიოს. Სრული ლაინაპი კი სავარაუდოდ მაისის ბოლოს გახდება ცნობილი.